გამარჯობა. ახლა დაიწყეს ეგრეთ წოდებულმა მომღერლებმა და ვითომ შოუ ბიზნესის წარმომადგენლებმა სხვადასხვა პოლიტიკური ნახვების მხარდაჭერა და აქტივობა და მათ შორის ჩაება ლელა წურწუმია. ალბათ თუ გიფიქრიათ, რომ ამის ტრაგის თამაშს საერთოდ ვინ აფინანსებს და ვინ მფარველობს? უფრო სწორად, ვინ კრიშავს, თორემ ამას დაფინანსება არ უნდა, იმიტომ რომ იმდენი წამალს ყიდის ქართული ოცნება მის ეგრეთ წოდებულ კონცერტებზე, რომ საქართველოს ბიუჯეტს უკვე ამის ორჯერ გაუტოლდება. შემიძლია გითხრათ სინამდვილე. აი ეს არის ნამდვილი მიზეზი, რატომაც ლელა წურწუმიას ქმარი, ის მამულიჩა ბარიგა გამოუშვეს გარეთ, ხალხი მაგის ეგრეთ წოდებული თანაფარდობის მუხლით პაჟიზნენიზის ციხეში და მთელი ცხოვრება დაღუდებულია იქ ზოგი ნარკობარიგა და ეს რატო არის გარეთ არ გიჩნდებათ ესეთი შეკითხვა? იმიტომ რომ მართოს კონცერტები გაყიდოს ქართული ოცნების წამალი და ნუ მოახდინონ ამგენთან კოლაბორაცია და მერე ახლა ხო იცით ასეთი დონის ბარიგებს გახსნილიათ საერთოდ პოლიტიკური ორალი და სადაც უნდა ვისაც უნდა რაზეც უნდა იმას ილაპარაკებენ, ხან შოუმენები არიან, ხან მომღერლები არიან, ხან მუსიკოსები არიან, ხან კომპოზიტორები არიან და ნუ ყველაფერი არიან, იმიტომ რომ არიან ბარიგები და ამათ აქვს ყველაფრის უფლება მთელი საქართველოს შესვეს წამალზე და ნემსი ამათი დედავატირე თაობაში ძალიან იშვიათია ისეთი ადამიანი, რომელიც სპორტული ცხოვრების წესს მისდევს. ახლა მალე შეიძლება ეს არც გახდეს პრიორიტეტი, იმიტომ რომ ფაქტურად რა არის, აი ჯოჯოხეთი ტრიალებს ქვეყანაში რა. არა მარტო რაღაცა ეს ახლა თქვენთვის რო ცნობილია რაღაცა ბასიანის კლუბები და რაღაცა, არა, ეს ადამიანები ესენი არიან ელიტარული აგენტურა, ბოზები, ელიტარული ჩათლახები და ამათ შორის დაკავება პოლიციასთან ეგრეთ წოდებული თემე, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ნარკობიზნესის, შოუ ბიზნესის კი არა, ნარკობიზნესის საკითხები, რომ ერთმანეთში ვერ გაინაწილებენ რაღაცა, ანუ რა ქვია, სერიოზულ მილიონებს, კაცო, მილიონებზეა ლაპარაკი. ხო და აი ეს არის ადამიანები, რომლებიც ღუპავენ ამ ჩათლა ხელისუფლებებთან ერთად, ხან ნაცები არიან, ხან კოცები არიან. და იცით რას მინდა მიაქციოთ ყურადღება? ხელისუფლების ცვლილების შემდეგ აი ამ კარტელს, ეს არის კარტელი, ეს არანაირი შოუ ბიზნესი არ არის და ნარკო ბიზნეს, როგორც გინდათ ისე დაუძღეთ, გინდა კარტელი, გინდა ნარკო ბიზნესი, არავინ არ შეხები. შეხებია ვინმე ამ ბადურაშვილს, გაჩათლახებული ნარკომანია. ჩვეულებრივ ვენის ქალია, აი რა წამალზე შემჯდარი, კოკაინჩიცაა რა. არავინ არ შეხებია, ხო? ჯერ სააკაშვილის ტრაქში ძრებოდა, ულოკავდა მთელი ოჯახი მაგას. შემდეგ გადმოჭდა ბიზინა ივანიშვილის პროპაგანდაში, ხო? მიგიქცევიათ ამისთვის ყურადღება როგორ ხდება? შეხებია ვინმე არავინ. აი როგორც კი იგრძნო, ქართული ოცნება ტრაკისკენ მიდიოდა რა იმ აქციებზე, ეგრევე გამოვიდა და საპირისპირო რაღაცები ლაპარაკა, რომ სალავირო გზა დაეტოვებია, იქეთ რომ იქეთ შეძრომოდა მერე ქართულ ოცნებას ტრაკში. ყველა უყურებთ ამას, ხო? და ყველა უყურებთ ამის ამათ მოქმედებებს და ხელისუფლება როგორ იქცევა არაწყობს ხელისუფლებას მათი დაკარგვა, იმიტომ რომ ამ ხახთან ახლა ამუშევარი თემა არის. აპრობირებულია ყველა მიმართულები და კარი შემსრულებლები არიან რა. ცნობილი გამოთქმა ერთი პოსტრევოლუციური რა, რომ არ შეეხოთო რაღაცა კონკრეტული ადგილის დაპყრობის შემდეგ იყო ლაპარაკი მსახეობებსო და ამგენს არ შეეხოთ, მომღერლებს არ შეეხოთო, იმიტომ რომ ესენი ყველაზე კარგად ბოზდებიან. საბჭოთა კავშირის მეთოდიკით, აი რომ მოყვებიან ამათი პატრონები კომსომოლები და დღემდე ზუსტად ის სისტემა მიდის, თორე ახლა უბრალო ადამიანების თუ შეიცვალა რამე თუ არა ამ ბადურაშვილების და მაგის ოჯახისთვის, ამ ნარკომანი ლელა წურწუმიასთვის 1000 ყლეზე გადანახლომისთვის, ხან თამარ მეფეს რო ამსგავსებენ, ისე ბიჭო რავა ყველა ჩათლახს თამარ მეფეს ამსგავსებენ, ჯერ იყო და სალომე ზურაბიშვილს ამგვანებდნენ, სხვადასხვა ისიც ნარკოტიკებზე მოყვარული და შენაყნოს ჰქონია როგორც თვითონ ამბობს და მერე ეს საზიზღარი არსებები რა ესენი. ამიტომ ბიჭო, რა არის იცი, საიდან ჩეკებით თქვენ დედაატირებულებო და საიდან გამოზურებით ხოლმე და საიდან გაიშილებით ხოლმე? ნახევარი საქართველო რო ჩარესხეთ, კიდე ერთი წარმატებული სახე რო ყავთ ოპოზიციას, ვიღაცა შათლახი ნანკა კალატოზიშვილი რო შეხედავრო იმენა კოკაინის ათხადნიაკში ლაპარაკობს პატრიოტიზმზე, თან ვისთან არ ვიცოდე მაინც, არ ვიცოდე 25 კილო წამალზე რო იყო დაჭერილი, ახლა არ მინდა ყველა აქედან თავი ბოლო გავშიფრო და გამოვშიფრო, იმიტომ რომ მაგაზე ბევრჯერ ამაკლანა ლაპარაკები. აი მე მინდა კონკრეტულად ამ თემაზე ვილაპარაკო და გითხრათ, რომ ეს ლელა წურწუმია, ეს თამარ მეფე სტყავში რო გადააცვეს ქართული ოცნების პროპაგანდა,
ეს არის ამის კონცერტებზე ხდება სერიოზული წამლის გასაღება. წამლის ახლა რამდენად ძვირად ხარის ხოვნის ვერ გეტყვით, მაგრამ ის არის მაგის ყველაზე დიდი პლუსი, რომ ქართული ოცნების შავი ბიუჯეტისთვის მაგას მოაქვს ძალიან დიდი ფული. მაგას მოაქვს არანორმალური თანხები. აი ეს მამული ჩადგას მაგად უსტაბაში. ეჰა, აგაია, ცოლი მღერის, ქმარი ასაღებს, ცოლი მღერის, ქმარი ასაღებს. აყვავებულია, აშენებულია ცხოვრება, ვის რა უნდა, როგორ უნდა, რანაირად უნდა. ამიტომ ხდება ამ წურწუმიას ლობირება და ამიტომ ხდება ამ წურწუმიას გაქაჩვა და ამიტომ ხდება ამ წურწუმიას მორდის გალესვა, თორე იმიტომ კი არა, რომ ქართულოცნებას მაგის პერსონის შენარჩუნება უნდა ასე ამაყად, არა. ეს არის სერიოზული კარტელი, ეს არის ნარკო კარტელი, ეს არის ზუსტად ის ტრაფიკი, რომელსაც დღეს ახლა მთელ არჩევნებს ჩაატარებს ბიძინა ივანიშვილი. რა თქვენ გონიათ, ახლა მის ფულს დახარჯავს ამ საზარელი სიტუაციისთვის და ამ საცოდავი ხალხის მოსატყუებლად, რა. გამოიტანს იგერ თქვენი შვილების ჯანმრთელობაზე ამოღებულ ფულს და გადმოგიგდებს მე ლობიოს და კარტოფილის იმას, რა ქვია, პიურეს და დაგიმთავრებთ ყომარს, რა. გინდათ, გინდათ, არ გინდათ, თავს ვერთი დაძღომა ხო გაძღები თუ არ თქვენ დედაცვატილი. აი ესეთი შეხედულება აქვს მაგალითად იმის კრიშას, ვინც ჩვენ ქვეყანაში ასეთ რაღაცას უშვებს და ეს წამალი არა მარტო ირანიდან მოდის, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილებიდან მოდის. აბრეშუმის გზა კი არ არის საქართველოს, ადრე თუ ადრე შეიძლება იყო აბრეშუმის გზა, მაგრამ დღეს არის საქართველოს კარტელის გზა. საქართველოსი გადის ყველა საზიზღარი ნივთიერებები, მათ შორის აი ეს რაც ხდება ახლა ბიოლოგიური დივერსია ჩვენიერის წინააღმდეგ ხდება აი ამათი ხელშეწყობით. და იცოდეთ ეს ყველაფერი, თორე აი ეს უბედურებები ახლა ამათ შვილებს და ამათ შვილიშვილებს კი არ შეეხება, მათ მიმართ კიდგას სიცოცხლე, შენ სერიოზული კრიშა. ეს შეეხება თქვენ უამრავ ადამიანს, მოზარდთაობას და იმ გასოცოდოებულ ადამიანებს, ვისაც აქვს რაღაცა იმის წარმოდგენა და იმის ილუზია, რომ აი ბავშვები შეიძლება მშვიდად გაზარდონ მაგ ქვეყანაში ჯერ კიდე, რა. აი ამის თქმა მინდოდა მე, იფიქრეთ ამაზე.